როგორ ჩატარდება? პასუხი ხო გაგეცით ახლა. ხელისუფლებასთან შეთანხმებით იქნება ამის. მე ხო არ ვიცი, მე იმდენივე ვიცი რაც თქვენ ამ შემთხვევაში. არ ვიცი ნამდვილად. მოკლედ როგორ ისა გითხრათ, როგორ ჩატარდება? როგორ ჩატარდება საღამო? თქვენ გინდა თავიდან დავიწყო ხადაგება, კაცო? მოკლედ როგორ გითხრათ მე უკვე? მოკლედ დავთქვი ახლა, კაცო, მოკლედ. ამაზე მოკლედ როგორ გითხრათ? მაგრამ იქ ხადაგებიდან და აქ ინტერვიუდან უფრო ესე გავა ტელევიზორში და მოკლედ გითხარით, რამე იქნება, დღე იქნება, რამე? მოკლედ გეტყვით მე რომ თუ დამეჯერებ და ყურადღებით იქნები და მორჩილებით, მე მგონი რომ გაივლის ეს დღეები და თქვენ ყველაზე მეტად ეკლესიურები გახდებით. ამის დიდი შანსი გაქვთ. სხვა დროს კაცი ვერ მოგიყვანთ ტაძარში და ოღონ ისე კი არა, ვირუსივით რო ჩუმად შემოხვალთ. არა ეს წმენით, სიყვარულითა და რა თქმა უნდა თქვენი მაღალი პროფესიონალიზმით ეს იქნება ყველაზე კარგი. ყველაფერი კარგად იქნება, დამიჯერეთ, დამერწმუნეთ. მე რაც შემიძლია რომ გითხრათ, ეს არის ახლა ნუ რამდენად იმდენად, რამდენადაც სპეციალისტები რასაც ურჩევენ მოქალაქეებს ეკლესიას, მე მგონი რომ ეს ყველაფერი მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული. ახლა რომ გითხრათ რომ შემოთავაზებული ნორმები, ეს არის აბსოლუტური საშუალება ვირუსისგან დაცვისა. რა თქმა უნდა, ეს ფლატასი არ არის, მაგრამ ამდენთანაც მე შემიძლია გითხრათ, ალბათ მინიმუმამდე დაჰყავს, მაგრამ აბსოლუტური დაცული ამ ქვეყანაში არავინ არ არის. ხო და ვეცადოთ რომ შევასრულოთ ყველა ის წესი და რიგი მაქსიმალურად, თორემ მხოლოდ რაღაც ერთ ეპიზოდზე ღვთისმსახურებისა გამოკიდება, მაშინ როცა მანამდე მისვლამდეც არის საფრთხე დაინფიცირებისა. არ არის საჭირო. აი ბზობა და ლიტურგია. ღიაც ის ქვეშ იქნება, ესე იგი ან მე უკვე კამერები წინ ან მსახურება იქნება სადაც ემბაზი არის წყალკურთხევის, ან აი აქ პირდაპირ ტაძრის შესასვლელთან. და რა თქმა უნდა ნებისმიერ შემთხვევაში აქ სივრცე საკმაოდ არის, სადაც ხალხი შეძლებს დასრებას, რა თქმა უნდა, თუ საგანგებო რეჟიმის წესები მათ მისცემს საშუალებას. და ხამე იქნება ეს დღე ჩატარდება, იმიტომ რომ 9 საათის შემდეგ კომენდანტის საათია და ყველა მოქალაქისთვის გადაადგილება არის აკრძალული. ასევე ამიტომ დილით მოვლენ და ილოცებენ და დაანთებენ სანთლებს. ჩვენ ალბათ ტრადიციულად წირავთ ღამით, როგორც არის. ვერ გეტყვით, არის ხოლმე შემთხვევები, როცა არ ესწრება პატრიარქი. არის ხან შეუძლოთ არის ადამიანი, ხან გადაღლილია, მეც მქონია ასეთი შემთხვევა ნებისმიერს. ასე რომ მე ვერ გეტყვით ამას, რა თქმა უნდა. რამე გაუარესებული და ახლა რატომ უნდა გაგიკვირდეთ, რომ პატრიარქი ვერ დაესწროს ისიც ყველა მისი მდგომარეობა და აქედან გამომდინარე, ნუ მოვთხოვთ იმაზე მეც ახლა მის ფიზიკურ მდგომარეობას ვიდრე შეეფერება. გაიხარეთ. ახლა კიდევ ერთი ის თქვა მაქვს, თუ შეიძლება, ანუ შეიძლება, ანუ თქვენ ამბობთ, რომ საღამოს იქნება ტაძარში, ჩვეულებრივად და ძირვალოდ, მაგრამ რევლი მოვა დილას ეკლესიაში, ეზოში. მრევლი ალბათ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები იმოქმედებენ იმის ფარგლებში, რასაც საშუალებას მისცემს საგანგებო მდგომარეობის წესები. მეტი რა გიქნება? და შეხვედრაზე აპირებს თუ არა დასწრებას, ან დაპატიჟეს თუ არა თქვენ აი საპატრიარქოში, რომელიც არის დაგეგმილი, რომელზეც გაამახვილა ყურადღება მეუფე ის გრიგოლმა გულისხმობ მარტვილის მეუფემ, რომ მე არ ვიცი მარტვილის მეუფემ რა თქვა, ვერ გეტყვით. საერთოდ ქრისტიანისთვის დღესასწაული ისეთი რამ არის, არ პატიჟებენ ხოლმე, თვითონ მიდიან ადამიანები, ხომ? არა, დღესასწაულზე არა მეუფეო, ანუ შეხვედრა იგებნება და გადაწყდება თუ არა დაგეგმილი. გადაწყდება საკითხი, რომ როგორ უნდა ჩატარდეს საღამო წერილი. ეს თქვენ უფრო უნდა იცოდეთ, მე ნამდვილად არ ვიცი. ანუ ამ შეხვედრის შესახებ თქვენ არაფერი არ იცით და ჯერ დაგეგმილიც არ არის. ზოგადად იგივე პრინციპი ჩატარდება მეუფე. ყველა ღვთისმსახურება, ყველა წირვა ერთდაიგივე პრინციპით ტარდება. კარგი, ბაბა, დაგულოცეთ. ღმერთმა დაგლოცოთ, კარგად იყო. მადლობთ. აი, თავი.